მარტში ინფლაცია დაახლოებით 7.12%-ამდე ზრდა საჩვენებდა. სხვა ყველაფერთან ერთად კი ფასები გაზრდილი არის მედიკამენტებზე და ზოგადად სამედიცინო ქვეჯგუფებზე. ახლა თათია კაკეაშვილი უნდა შემოგვერთდეს და ის გვეტყვის, რატომ იზრდება ფასები მედიკამენტებზე და რა პასუხი აქვს ამაზე სახელმწიფოს. თათია, მოგესალმებით. კიდევ ერთხელ მოგესალმები, ანა. საქსტატის ანგარიშის თანახმად, როგორც შენ თქვიდა, თათია, მანამდე მარტში ინფლაცია 7.2%-ამდე გაიზარდა, რაც 2019 წლის შემდგომ ინფლაციის მაქსიმალურ მაჩვენებელს წარმოადგენს. სხვა ყველაფერთან ერთად ჯანმრთელობის დაცვის ჯგუფში ფასები მომატებულია 13.6%-ით, რაც 1.3%-ით აისახა წლიური ინდექსზე. ფასები გაიზარდა სამედიცინო პროდუქციის, აპარატურის, მოწყობილობის და ამბულატორიული სამედიცინო მომსახურების ქვეჯგუფებზე. მოდი ახლა მოვისმინოთ, რა პასუხი აქვს სახელმწიფოს ჯანმრთელობის დაცვის ჯგუფში ფასების მატებაზე, თუმცა მანამდე წინსწრებად გეტყვით, რომ ფასების ზრდა ყველაზე მეტად ფარმაცევტულ სექტორში იგრძნობა, მაგრამ ეს, როგორც ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია აცხადებს, სამინისტროს დონეზე ვერ გადაწყდება. ფასების ნამატი ჩვენთვის ყველაზე თვალსაჩინო იყო ფარმაცევტულ პროდუქციაზე, რაც თავისთავად პრობლემურია და ჩვენ მოგვიხდა ქრონიკული დაავადებების მართვის პროგრამაშიც ფასების რევიზია და მომატება იმისთვის, რომ ხელმისაწვდომის პრობლემა არ შექმნილიყო. რაც შეეხება აპარატურაზე და ასევე პირადი დაცვის საშუალებებზე ფასების მატებას, ეს პრობლემაც მოიტანა ჩვენამდე ჯანდაცვის სექტორმა და მიდის მუშაობა იმაზე, სადაც არ ხდება ფაქტიური ხარჯით ანაზღაურება. კოვიდის პროგრამის ფარგლებში ანაზღაურება ხდება ფაქტიური ხარჯით, ამდენად პროგრამა ანაზღაურებს იმ ნამატით, რა ნამატით ზოგადად ბაზარზე შეინიშნება. გაბუნია ამბობს იმასაც, რომ ტარიფიკაცია არის ის პროცესი, რომელზეც ახლა სამინისტრო აქტიურად მუშაობს, რასაც მინისტრის მოადგილის თქმით მცირე დრო დასჭირდება. ნახოთ, რამდენად მცირე იქნება ეს დრო, რადგან ბუნებრივია, რომ თუ კი მედიკამენტებზე მაღალი ფასები შენარჩუნდება, მოსახლეობის ნაწილი წამლებს უბრალოდ ვეღარ შეიძენს. გაბუნია იმასაც ამბობს, რომ მედიკამენტებზე ფასის მატება ძალიან საყურადღებო ნიშანია, რაც საკანონმდებლო სივრცეში უნდა გადავიდეს, რადგან სამინისტროს დონეზე ამ პრობლემის მოგვარება შეუძლებელია. მადლობა, თათიას.